Здорово, ხალხო. დღეს მე ვილაპარაკო ლილიტზე. ლილიტი არის ცუდი რამე, ბანძი რამე. უნიშნულო რამე რაც თავარია. და თუ უნიშნულო მაშინ ანუ ვიდეოს რატო წერ? იმიტომ რომ ხალხი ბანძები არიან. ხო ბანძები რო არიან ხალხი ჩემო მეგობრებო. მაგიტომაც მინდა ამ ბანძ ხალხს თავები ავხილო. თუ ხოდა რატო? ანუ რუკაში არის ბევრად უფრო ფენომენალური და გრანდიოზული ტკივილები. უარყოფითი რაღაცების მაჩვენებლების ხასიათის იქნება, გამოცდების იქნება, ცხოვრებაში რა ტკივილებს გადავიდან და რაღაცა სად დაგვერხება, სად მოგვიჭიმავენ, სად ისა ესად გარჩი. და ეს ლილიტი ესეთი რაღაც პეტერი. ციცქნა და ამხელა რაღაცეები არის კიდე რუკაში და აი ამხელა რაღაცას რატო აქცევთ ამხელა ყურდოს მე მაგას ვერ ხვდები. ანუ როგორ ხვდები ხე, იმიტომ რომ ლილიტი და რაღაც შავი და და fucking hell რა. fucking hell. იმის თქვა მინდა რომ edgy ბავშვებით მოიქცევით რა 14 წლის ნიჩოებით. ლილიტი ქვია და ეგ არის რა. რაც ლილიტი გონია ხალხს სატურნში და პლუტონში განსაკუთრებით აი მან უნდა ეძებოთ. ჯერ სატურნი ძალიან სასტიკი და ბოროტი პლანეტაა, სახეს რო გაგაძრობს აი ეგეთი პლანეტაა. ან გააკეთებ იმას რაც გეუბნება, ან ტკივილებში და რაღაცაში ამოხდით სულს პირდაპირ მნიშვნელობით შეიძლება სიკვდილის პლანეტასაც ეძახდნენ ტრადიციულ ასტროლოგიაში ჩვენ სატურნს. ასე რომ და პლუტონი კიდე. სატურნი რაღაცას მაინც გასწავლის და ცდილობს რომ რაღაცა გაგზარდოს სულიერად და რაღაც ესე გამოსწევს მაგისთვის გიწყობს რა. რაღაც ცხოვრებაში ბარიკადებს აღმართავს რომ ამას რო გადავახავ, მაშინ სულიერად იზრდები და ძალიან მაგარი არის ეგ. მაგრამ პლუტონი არა, პლუტონი მოდის და просто დაგჭრის, მე ამჭრილობაზე მაგას მოეყვის, მე ლიმონსაც ჩაგაწურავს და მაგრათაც იკაიფებს ამ ყველაფრით სადისტი ტიპივით. ეგეთი პლანეტა არის პლუტონი და სადაც მოგიხდება რუკაში იქ განძრეული პოდნე. მაგარი განძრეული აქვს, რაც არ უნდა იყოს, ვინც არ უნდა იყოს. ხოდა რა ლილიტი, ბრატ. ვინ ჩემი პეხებია ლილიტი. Adiós.